Радио Фортуна с Ракурсът. Ефиршина Ракурсът. Ეთერში დაროგოც გითხარით, ვისაუბრეთ ისტორიაზე, რომელზეც თბილისში დღესაც ბევრ საუბრობენ, 213 საბავშვო ბაღში შეარაღებული მამის სტუმრობა, რომლის შემდეგაც მშობლებში გაჩნდა კითხვა, რამდენად არის დაცული უსაფრთხოების სტანდარტები საბავშვო ბაღებში და ჩემი სტუმარია ბაგა ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი თემურ თოვდინავას, აღმოშუქებისა ბატონ თემურ, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში და დავიწყოთ ამ ინციდენტზე საუბარი უშუალოდ, რომელმაც საკუთარ შვილს მამაკაცი მივიდა ბაღში და მიიტანა იარაღი, მისცა და უთხრა რომ ეს როა იმისთვის ვინც მას აბრაზებდა. მოკლედ ეს საკმაოდ მძიმე ფაქტი გახლავთ და საინტერესო აი ამ ფაქტის შემდეგ თქვენ სტრუქტურაში თუ დაიწყო მუშაობა და მსჯელობა იმაზე რომ შეიცვალოს რამე ბაღებში და უფრო გამკაცრდეს თქვათ უსაფრთხოების ზომები. Მოგესალმებით, საღამოშვიდობის, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. 213 ბაღში, რომელიც მდებარეობს დიდ დიღომში, აღნიშნული ფაქტთან დაკავშირებით დაწყებულია საგამოძიებო მუშაობა შესაბამისი სამართალდამცავი ორგანოების მიერ. რა თქმა უნდა, ფაქტი, რომელიც მოხდა, ანუ თვითონ ეს ფაქტი არის ძალიან ასე ვთქვათ დასაფიქრებელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მინდა აღვნიშნო რომ ეს მშობლები ბაღისთვის არისო ასე ვთქვათ უცხო ადამიანები, ანუ ეს იყვნენ ადამიანები, მშობლები, ანუ დედმამა, რომელთა შვილები დადიოდა 213 საბავშვო ბაღში და ისინი ასე ვთქვათ ყოველდღიურად გაყავდათ შვილები. გამომდინარე აქედან ბაღის პერსონალს ალბათ შეკითხვას არ გაუჩნდებოდა, როდესაც მშობლებმა მოაკითხეს შვილს, რა თქმა უნდა, ყველა მშობელს აქვს უფლება, მას ეს ხელშეკრულებითაც აქვს გაწერილი, რომ თავისი შვილი, როდესაც დადგება დრო, როდესაც უნდა გაიყვანონ აღსაზრდელი, ანუ პატარა საბავშვო ბაღიდან, ისინი აკითხავენ, ან თუ მშობლებს თქვათ არ აქვს დრო ან შესაძლებლობა რომ მოაკითხონ, ანუ წინასწარ საბავშვო ბაღებმა იციან იმ ადამიანის, რა თქმა უნდა, პირადობის მოწმობით და ასე შემდეგ, ანუ წინასწარ შეთანხმებულია ეს ბაღის თანამშრომლები ყვებოდნენ რომ ეს მამაკაცი ხშირად აიყო შემჩნეული თავისი აგრესიული დამოკიდებულებით და ხშირად მიდიოდა ბაღში არაფხიზე მდგომარეობაში. აქედან გამომდინარე, თუ აქვს ბაღის მასშტაბებს თქვათ იმის უფლება რომ მიმართოს ამ ოჯახის წარმომადგენლებს ხოებს და თქვათ მოითხოვოს რომ მშობელი რომელიც მუდმივად თვალი აკითხავს შულს აღარ მივიდეს და სხვა მივიდეს თქვათ მის მაგივრად. ასეთი დიახ, ანუ ამის უფლება რა თქმა უნდა აქვს, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ნასვამ მდგომარეობაში მყოფი მშობელი ამ შემთხვევაში ნუ ხარისხზეც არის ხო, თქვათ შეიძლება ერთი ჭიქა ქონდეს ადამიანს დალეული, შეიძლება ორი ჭიქა, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ მქონდა სხვა თემასთან ანუ საქმე და გამომდინარე აქედანაც სამართალდამცავმა ორგანოებმა დაიწყეს შესაბამისი ქმედებების განხორციელება. მე ვფიქრობ, რომ ამ კითხვებს ყველაფერს პასუხი გაეცემა, თქვათ იგივე იარაღი, რომელიც იყო ბავშვისთვის მიწოდებული, თქვათ რა სახის არის ეს იარაღი და ასე შემდეგ, და აქედან გამომდინარე საზოგადოებას ამაზე პასუხი რა თქმა უნდა ექნება, როდესაც დასრულდება ამ ყველაფერზე საგამოძიებო მუშაობა. მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით საბავშვო ბაღებში ამ ერთი წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები განხორციელდა. იგივე საბავშვო ბაღების ძალიან დიდ ნაწილში არისო ღობეები, მინდა გითხრათ, და ეს უსაფრთხოების მიმართულებით, ანუ ეს ღობეები დამონტაჟდა და ასე შემდეგ. ამავდროულად 159-ე საბავშვო ბაღში კამერებით უზრუნველყოფა განხორციელდა, ეს როგორც შიდა პერიმეტრის, ასევე გარეთა პერიმეტრის ასე ვთქვათ გაკონტროლება ხდება ბაღის ხემდა, ყველა ბაღშია, და ჩვენ 2016 წლის ბიუჯეტში დამატებით ამ მიმართულებით დამატებით თანხები გვაქვს ჩადებული, რომ კიდე უფრო მეტად გაკონტროლებული იქნეს ეს მიმართულება. რადიო ფორტუნას რაკურსით. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова.